ილიაზე საუბარი საქართველოსზე საუბარს ნიშნავს და ეს ასმაგად მატებს პასუხისმგებლობას ჩემი მოვალეობის შესრულებას. 36 წელი გახდება, რაც აქ მუშაობდნენ. დროსთან ერთად მოვიდა უდიდესი პასუხისმგებლობა და იმის გააზრება, რომ მე მუშაობ ილია ჭავჭავაძის მუზეუმში. ცხოვრებაში შემთხვევით არც სიტყვა იყო და არც საქმე და არც საგურამო აურჩევია შემთხვევით. საგურამო ხომ ზედაზნის მთის კალთის ჩრდილო-დასავლეთ ნაწილში გაშენებული სოფელია, სადაც 1705 წელს დაიბადა 18 საუკუნის დიდი ქართველი პოეტი დავით გურამიშვილი. როგორც ვკითხულობთ დავითიანში, მე ვიყავ ერთი თავადი მოსახლე გორის უბანსა. გადმოცემით ვიცით, რომ ამ ამაღლებულ ადგილს, სადაც ილიამ ეს სახლი ააშენა, გორის უბანი ერქვა. მიუხედავად იმისა, რომ შინ ილიასათვის ყვარელი იყო, საგურამო მისი უსაყვარლესი ადგილი გახდა. ჰაერი მშვენიერი, გადმოსახედი ჩინებული, ადგილმდებარეობა საუკეთესო, ბუნება ტურფა, ცირი წყაროები მრავალი. ერთი რომ წერაქვი დაკრან, აქ მაშინვე ხალხი დასახდება. 19 საუკუნის 60-იან წლებში ოლღა მამისგან მემკვიდრეობად საგურამო მიიღო, მაგრამ მას სრულად უარყო, ხელი აიღო მამულზე და ისე როგორც თავისი არსებობა ეს მამულიც მიუძღვნა ილიას და უთხრა: მე შენს მეტი არავინ მინდა, დანარჩენი სრული შენი საკუთრება და როგორც გინდა ისე მოიხმარე. 1874 წელს ილიამ პირველად აქ პატარა სახლი ჩადგა. უხარისხო მასალით ნაგები, სადად და უბრალოდ მოწყობილი 4 ოთახი ილიას ნაცნობ მეგობრებს არ მოსწონდა და ახლის აშენებას ურჩევდნენ. ერთ სახამოს ვკითხულობთ იაკობ მანსვეტაშვილის მოგონებებში, როცა ზეჯერ კიდევ მაღლა იდგა და ილია კაკლის ხის ქვეშ იჯდა, ლაპარაკის გუნებაზედ იყო: ვისარგებლე, მივედი და ვკითხე. ილია ყველა საქმის კეთება კვიდრად და საშვილიშვილოდ გიყვარს. ეს სახლი რაღაც არ გაქვს კვიდრად და საშვილიშვილოდ ჩამდგარი. მერე და შვილები სად ყავს, რომ შვილიშვილებზე ვიზრუნო? მიპასუხა ილიამ. მაგრამ როგორც თანამედროვენი გადმოგვცემენ, ილია ძალიან შეეჩვია საგურამოს და გადაწყვიტა, რომ 1892 წელს ახალი სახლის მშენებლობა დაიწყო. ცნობილია ის, რომ დროს, თანხას და ენერგიას ახარჯავდა ილია სახლის აშენებისთვის. ხის მასალა ქალაქიდან გადმოჰქონდათ. კირს საკირეებში წავდნენ. ცნობილია, რომ ილიას სულ 5 საკირე ჰქონდა. 2 საკირე კალოს ზემოთ ხევის თავში იყო განთავსებული. 3 კი სოფელ ჯიღაურის ხევის პირზე. დაქირავებული ყოლია მცოდნე კაცები. აგურს წავდნენ თხელოფიანში. სახლის მშენებლობა ილია ჭავჭავაძეს სულ 40,000 მანეთი დაუჯდა. ცნობილია, რომ ილია ყოველ შაბათ-კვირას მოდიოდა და თვალყურს ადევნებდა მშენებლობის პროცესს. სახლის საკუთარი პროექტით იყო აგებული. დაეხმარა უახლოესი მეგობარი, არქიტექტორი სერგო კლიაშვილი. სახლის წინ მოწყობილია პატარა შადრევანი და ასევე იყო კურკოვანი ხილის ბაღი და ყვავილნარი, სადაც ხარობდა სხვადასხვანაირი ყვავილები. მაგრამ ილიას გამორჩევით უყვარდა იასამანი და სურნელოვანი ხვიარა ვარდი. სახლის წინ ასევე განლაგებული იყო 13 სკა, სასწავლო საჩვენებელი. ეს არის საოცარი შეგრძნება, ეს არის სასწაული შეგრძნება, რომ გაქვს იმის საშუალება და იმის ბედნიერება, რომ სხვა ფიქრით, სხვა ეპოქაში, მაგრამ შეეხო იმ ნირთებს, იმ ოთახს, კაბინეტს, სადაც ილია მთელი თვით განმარტოვდებოდა და მუშაობდა. მისი მეუღლე ოლღა, როგორი სიფრთხილით უახლოვდებოდა ოთახის კარს, შეუმჩნევლად მიჰქონდა მისთვის ჭიქა, ჩაი თუ წყალი. როგორც თავისი სიცოცხლით ილიამ შესძინა აქაურობას, სულ სხვა ემოცია, ასევე გარდაცვალებით. ვიცით, რომ წიწამორიდან ილია საგურამოში გადმოასვენეს
და სასადილო ოთახში იყო დასვენებული. თანამედროვე მოგონებებში ვკითხულობთ, რომ როდესაც დუშეთის მაშინდელი მაზრის უფროსი აბელ იაშვილი მოვიდა საგურამოს სახლში, ის ჯერ დაიჩოქა, შუბზე ამბორა ილიას და შემდეგ გაკვეთა სხეული. და ის ნაწილები შინაგანი პირველად სწორედ საგურამოს მიწა მიიბარა. აქ ამ ეზოში, ამ სახლში ყველაფერი ილიას სული და ხსოვნით სუნთქავს. ჩემთვის ილია ჭავჭავაძე არის იღბალი საქართველოს გადასარჩენად მოვლენილი უფლისგან.